მევარ განრისხებული, აღშფოთებული ამ თავრობის ქმედებით, იმიტომ რომ მე ვერ ხედავ, რომ ჩვენი ხელისუფლება იცავდეს აღდგს. პირიქით, ის იცავს RMG Gold, რომელიც არის ერშმაკეული სატანური კომპანია, რომელსაც უნდა იმ ბორცვის აფეთქება, მაშინ როცა შეუძლია ნებისმიერ სხვა ადგილას იმოქმედოს. Da, să ai tot sublet ca u gebarie, tveni, asta e tot, mahal, tanam de bobi, spire, bis, kmedeba, matron, premier, ministru, opili ste, ehlande. დღესდღეობით მოწვეული გახლავთ ორი ექსპერტი, ბულგარელი, ბულგარელი გეოლოგი და გერმანელი არქეოლოგი და ისინი სრულიად მოწყვეტილები არიან რეალობას, მათ გადიან ინტენსიურ დამუშავებას ხელისუფლების მხრიდან, თითქოს სახლის უკვე დაინგრა, საქართველოს ეკონომიკა დაინგრება, რაც მტკნარი სიცრუეა და ჩვენ არ ვიცით ისინი რადასთან დადებენ, მაგრამ შეგვიძლია ჩვენ ვენდოთ მათ სამეცნიერო რეპუტაციას, უბრალოდ ჩვენთვის მიუღებელია თავადის ფორმატი, რომ ისინი თითქოს და დატყვევებული ყავთო, მათ არ აძლევენ საზოგადოებას კომუნიკაციის საშუალებას, ცოტა ხნის წინ ნიკოლო დანტიძემ განაცხადა, რომ ამ ადამიანების შეხვედრები არ ექნება და მათთან ურთიერთობა იქნება დახურული საზოგადოებისა და მეცნიერებისათვის და ჩვენ მოვითხოვთ, რომ ამ ადამიანებმა უნდა დატოვოს ხვალ საქართველო და მანამდე მისცენ მათ პრესკონფერენციის სატარების საშუალება, სადაც მედია შესძლეს მათთვის კითხვების დასაწყისს. პატრიარქი ძალიან დაინტერესდა და მინდა ვიფიქრო, რომ იგი პოზიტიურად ჩაერთვება პრობლემის მოგვარებით. Ჩვენ უარი გვეთქვა საჩივრის განხილვაზე იმ მოტივით, რომ თითქოს არა ვართ კლეომბრუსილი პირი ამ საკითხზე ვიდაოთ, მაშინ როცა საქართველოს გამგებლობა ცალსახა თავის იმას, რომ როდესაც კულტურულ მემკვიდრეობას ეხება საკითხი, ამ საკითხით დაინტერესება ევალება ნებისმიერ მოქალაქეს და ნებისმიერი მოქალაქის ინტერესს ეხება ის, თუ ინგრევა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი. Ჩვენ ვაპირებთ ცხადია სასამართლოში მიუმართოთ, შევიტანოთ სარჩელი, მაგრამ პრობლემა არის ის, რომ მანამ სანამ სასამართლო ამ საკითხს განიხილავს, მანამდე შესაძლებელია, თუ ისე გაგრძელდა, როგორც აქამდე გრძელდება ამ ძეგლთან მოპყრობის საკითხი, დაინგრეს და განათურდეს. და ამიტომ თუ აღარ იარსებებს ეს ობიექტი, მაშინ ჩემთვის, როგორც მოქალაქისთვის, თუ როგორც იურისტისთვის, არანაირი მნიშვნელობა აღარ ექნება ფორმალურად იმ გადაწყვეტილებაში რა ეწერება. ჩემთვის მთავარი ინტერესი არის, იმიტომ დავობ სამართლებრივად ამ საკითხზე, რომ გვინდა გადარჩეს ეს ობიექტი. თუ არ გადარჩება და დაინგრევა, დანგრევის მერე მოვიგებ იმ დავას, წავაგებ ეს ნაკლებ საინტერესოა. სამუშაოები დაწყებულია და ბოლო დღეებში მოხდა მცენარეული საფარის აღება სახელის ხაჩაღერის ბორცვის ტერიტორიაზე, რა ძალიან საგანგაშოა. ამიტომ ჩვენ ვითხოვთ, რომ სასწრაფოდ ის ორი ექსპერტი, რომელიც დღეს გახლავთ საქართველოში საკმაოდ გაურკვეველი მისიით, შეხვდეს მედიის წარმომადგენლებს, გამართონ პრესბრიფინგი, რათა საზოგადოებას, ფართო საზოგადოებას ეცნობოს მათი მისიის, მათი ასე ვთქვათ დავალების შესახებ და ასევე მათ მიერ ძეგლის ნახვისას მიღებული შთაბეჭდილებების შესახებ. არ იქნა მოწვეული ის საერთაშორისო კომისია, რომლის შემადგენლობაც შემოგვთავაზა გერმანიის სახელმწიფო და ამერიკის შეერთებულმა შტატებმა. ამდენად, რა თქმა უნდა, ჩნდება ეჭვი, რომ შეიძლება იყოს, შეიძლება ადგილი ჰქონდეს გარკვეული მოგზაურობას, რომელიღაცა მხარის ინტერესების წინ წამოწელას, თუმცა მე ნამდვილად ვერ შევიტან ეჭვს ამ ექსპერტების კომპეტენტურობაში. ამიტომ იქნება სწორედ აი იმის გასარკვევა, თუ რამდენჯერ მოინახულეს ძეგლი, რამდენი საათი იმუშავეს ადგილზე, ვინახდა მათ, რატომ ახლდა მხოლოდ ერთი არქეოლოგი ნაცვლად სამისა, როგორც იყო შეთანხმება, აუცილებელი იქნებოდა, რომ მათ ეს ყველაფერი ხმამაღლა საჯაროდ განაცხადონ მედიის წარმომადგენლებს და ყველა კითხვაზე გასცენ პასუხს. ძალიან მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, საერთაშორისო კომისია და სამუშაოების შეჩერება ეს დღესდღეობით.